მოგესალმებით. Today's teaching is Bodhicitta. დღევანდელი სწავლება არის ბოდჰიჩიტასზე. ეს არის მომზადება მათთვის, ვინც გამოთქვა სურვილი, რომ ბოდჰისატვას ფიცი აიღოს, ფიცი დადოს ჩემთან. მინდა რომ გაიგოთ მნიშვნელობა ამ აღთქმის და ასევე ბოდჰიჩიტას მნიშვნელობა. ეს არ არის მხოლოდ თანადგომა, ეს არ არის შებრალება. აი მაგალითად შებრალებას ქრისტიანულ კონტექსტში აქვს ესეთი კონოტაცია, რომ თითქოს გეცოდება ვიღაც ვინც შენზე უფრო საბრალოა, შენზე უფრო ცუდად არის. Refuge and guru yoga is not თავშესაფრის აღება და გურუ იოგა ერთმანეთისაგან გამყოფილი არ არის. ის ორივე ერთად არის ბოდჰიჩიტა. Shuku kundu songpo gompo yi Dorji sempagarab dorji dang Shire singe bardo shin labdi Dedam azantata tusum chi Zogchen jupe lamala solowa deb Again pema junila solowa deb Dorji chang chitilo narudang Marpa mila gompo tatapa Na pupadang palden drupa sok Kargyu lama namla solowa deb O chen lama namla solowa deb Dru chen lama namla solowa deb Kagin wari lama namla solowa deb Shakya lama namla solowa deb Nyandu dang yundran lama namla solowa deb Falcondu zhongdang yerme pa Gongarab dorji jin tragpa Jetidang nisume pai Alamanam jetente ყველა ბუდა ოთხივე დროის ისინი თვითონ აღმოცენებულნი არიან გრძნობითი არსებებისაგან. არ არის მათ შორის გამოყოფა განსხვავება. ბოდჰიჩიტა ყველა სიცოცხლის სიყვარული თავისთავად აღმოცენდება და ეს არსი არის შენი მასწავლებლის არსი. არ არის განცალკევება აქ. ბოდჰიჩიტა თვითონ სიტყვა. ბოდი ასე გასული, გასვლას გაღმა გასული, ან გამოღვიძებაზე უფრო გამოღვიძებული. სიტა ან ჩიტა ცნობიერება, გონება, რომელიც მიუთითებს გონების ბუნებაზე. ანუ თავად გონების ბუნება, რომელიც არის გაღმა გასული, გაღმაზე გაღმა გასული, ან გამოღვიძებულზე გამოღვიძებული,
უფრო We are გამოხუცებული. all. ჩვენ You and ყველანი, შენ And the და მე bugs and the და ასევე birds მწერები, and the ჩიტები, critters that run through the grass and the trees სხვადასხვა and ცხოველები, those that swim ისინი, ვინც დაცუცავენ ხეებზე, თუ თევზები, ვინც ცურავენ. we ყველა, are all ჩვენ ყველანი in this together ვართ ამ both in ყველაფერში ერთად. samsara as it მოიხედე, is. დაინახე Not სამსარა as you ისე, think it is, როგორიც not as you არის. hope it will be or არა fear you might ისე, be. შე როგორც გინდა რომ დაინახო, ან გეშინია, ან იმედი გაქვს რომ დაინახო. ნირმანაკაია, Truku. ჩრულკო, As it is. როგორც ის ჭეშმარიტად And არის. nirvana. და ნირვანა, As it is, not as you როგორც think it ის is, not as you არის. hope it will არა be, ისე, როგორ not as you ფიქრობ, fear გეშინია, it might იმედი be. გაქვს რომ იქნება. Beyond thought, ფიქრებს მიღმა, beyond feeling, გრძნობებს მიღმა, beyond perception. აღქმას For thoughts, მიღმა. feelings, and იმიტომ რომ perceptions ფიქრები, arise in აღქმები და mind and გრძნობები dissolve in აღმოცენდება mind, გონებში და იშლება having გონებაში. neither substance nor და duration. არც ერთ მათგანს They არ are აქვს არც moving, they are შიგთავსი, არც phenomena both inner and განგრძობიტობა. outer. ისინი მოძრაობენ. Can't count on them. They ვერ come and go. დაეყრდნობით, ისინი მოდიმიდიან. It is beyond that, ბოდჰიჩიტა not ამ ყველაფერს other than that. მიღმა, Beyond მაგრამ that and inclusive of ამის that. Not გან rejecting that განსხვავებული არ არის. and not არ უნდა grasping that. გამოღოთ და არც უნდა The true ჩაეფხაუჩოთ. meaning of renunciation რა is არის not to განდეგილობის shove away მთავარი არსი? attachments. არ It is უნდა simply ეცადო not ხელი to კრა glom on to them იმას, რასაც and ეჯაჭვები. leave them be as არა, they are. უბრალოდ არ უნდა ჩაეფხაუჩო, არ უნდა ჩაეჯაჭვა. And they იმიტომ რომ go. ისინი მოდიან და მიდიან. A little patience here is უნდა most კონდეს useful. მოთმინება. Bodhicitta, ბოდჰიჩიტა, Ninji, ნინჯი ტიბეტურად. the hero, გმირი, the great-hearted one, გულგახსნილი, დიდი implies გულგახსნილი, courage, რომელსაც აქვს სიმამაცე. openness, the courage ღიაობა. to be open, არის გულადი, the courage რომ not გქონდეს გული to გახსნილი store up all you might ever need, და არ the courage to share in the შეინახოს now ყველაფერი what is ის, რაც had in the now, გონია რომ ოდესღაც დასჭირდება, არამედ without გასცეს fear or hope for შიშის, tomorrow. შიშის, მომავლის შიშის ან იმედის გარეშე. Are you brave? ხარ მამაცი, ხარ გულადი. Consider that. აფიქრდი ამაზე. I can show you მე შემიძლია the idea of Bodhicitta. გაჩვენო By ბოდჰიჩიტას pointing იდეა, with words. მათზე სიტყვებით მივუთითო. I can show you მე შემიძლია გაჩვენო feeling შეგრძნება of Bodhicitta by ბოდჰიჩიტას. pointing with imagination to arise the feeling. შეიძლება წარმოსახვით აღძრა ეს შეგრძნება. აღძრა I can ბოდჰიჩიტა. even show you the perception. შემიძლია გაჩვენო აღქმაც კი ბოდჰიჩიტას But I აღქმა, cannot show you the real მაგრამ Bodhicitta ჭეშმარიტ ბოდჰიჩიტას მე ვერ გაჩვენებ. because it is the true nature იმიტომ რომ ის შენი გონების თანდაყოლილი ბუნება და შენ თვითონ უნდა აღიქვა იცნო ის. It's shown in all the symbols when we offer a ნაჩვენებია mandala. ყველა სიმბოლოში, აი მაგალითად მანდალაში, რომელსაც სწავლების წინ მასწავლებელს ვუძღვნით. Saji puki jug shing mitog tram re robling ji ni
The flower-strewn ground form as it manifests. ყვავილები, The mountain in the მორთული, center, ყველაფერი ფორმა ისე როგორც ის great აღმოცენდება, mountains of the world. დიდი მთა, The pole around which the world spins, the center of სოფლიოს the ყველაზე galaxy, დიდი your მთა, spinal cord. რომელიც არის სამყაროს ღერძი და ეს The sun and the სიმბოლოები moon, your მიუთითებენ two შენ eyes by ცენტრალურ which you არხზე, perceive light, მზედამთვარე შენი which თვალები, is the რომლითაც light აღიქვამს შენ by which სინათლეს, the mandala is perceivable. რის საშუალებითაც შენ შეგიძლია მანდალა The დაინახო. sun is infinite მზე openness. არის უკიდეგანო ღიაობა. Moon is მთვარე Bodhihitsa. არის ბოდჰიჩიტა. And all your yidams are და ყველა supported შენი by იდამები sit on or stand on. სხედან არ დგანან ხოლმე ან მზის ან მთვარის დისკზე. Supported by ანუ openness. ისინი დგანან Wide open უკიდეგანო sky-like infinity of ცის spaciousness მაგვარ of mind. Beyond გონის even the ღიაობაზე, hair of an idea of center or რომელიც edge of here სადაც or არ there აქვს of არც location. ამ მდგებარეობა, არც კიდე, არც ცენტრი. This. The lotus is primordial ლოტოსი purity, გამოხატავს თანდაყოლილ უბიძოებას, naturally and spontaneously ბუნებრივს და arising, სპონტანურს, რომელიც აღმოცენდება, unsulliable and unsullied. დაუბინძურებელი. The lotus itself grows ლოტოსი თვითონ in the muck of the იზრდება swamp. If you don't have a ტალახში, mucky, swampy იზრდება bottom to your ჭაობში, თუ pool, არ გაქვს you can't grow a lotus. ბინძური It won't წყალი, grow there. It needs the ჭაობიანივით, decaying მასში sticky matter of ლოტოსი muck ვერ to nourish it with გაყოლდება, its roots. მას სჭირდება And ეს it ჭაობი, grows blooming სადაც იხსნება pristinely ქვემოთ above მცენარეები, the რომ muddy water. აღმოცენდეს და შემდეგ And if you გაიშალოს splash ზევით the muddy ულამაზეს water onto a ყვავილად. lotus, როდესაც ლოტოსის ყვავილს მოხვდება ტალახი, ის ისხრեց, მასზე არ lotuses, ედება something on their ტალახი. petals, ლოტოსებს სხვათა შორის თავის repels ფურცლებზე water so რაღაც that აქვთ no muddy water, no dirt can stick დამცავი, to the lotus. ფენასავით, They are რის გამოც completely მასზე unsticky, წყალი, ტალახი არ ეკრობა, like the sky. ისევე როგორც ცა, Even with the best glue in the world, რაც არ უნდა კარგი წებო I გქონდეს, cannot glue an ვერ object მიაწებებ to space. ობიექტს სივრცეში. It falls off. ვარდება. Infinite openness, spaciousness, უკიდეგანო ღიაობა. combined with bodhicitta, როდესაც ეს ერწყმის is the ბოდჰიჩიტას, totality of your own true nature. არის შენი თანდაყოლილი ბუნების ბუნება. The last and ultimate refuge. მაგაში იღებ თავშესაფარს, როდესაც ჯოგჩენის თავშესაფრის აღების ლოცვას ამბობ. მე ვიღებ ჩემ თანდაყოლილი გონის უკიდეგანო სივრცეში თავშესაფარს. რა არის ეს შენი თანდაყოლილი ბუნება? ეს ბუნება არის კავშირი ბოდჰიჩიტასი And infinite და openness. უსასრულო ღიაობის. The union of form and sky in ფორმისა consort და practice. ცის Whether ზიარი კავშირი actually in form it is practiced, იქნება or ეს whether it is ტანტრულ practiced in პრაქტიკებში, imagination and visualization, როდესაც and both ways are valid. ხედავთ თქვენს ტანკებში შეწყვილებულ ჰიდამს. იქნება ეს პრაქტიკა ფორმით, სხეულით, თუ იქნება ეს პრაქტიკა Special წარმოსახვით. chemistry გჭირდებათ განსაკუთრებული to შემადგენლობა, ასე ვთქვათ, manage ქიმია, the live person. რომ შეძლოთ ეს ცოცხალ It's much ადამიანთან. easier to manage it with გაცილებით უფრო imagination and მარტივია visualization.
წარმოსახვით და ვიზუალიზაციით. One of my teachers kept trying sending me his students to see ერთ-ერთი if ჩემი anyone was მასწავლებელი in that way. ცდილობდა და მიგზავნიდა ხოლმე თავის სტუდენტებს, რომ ეს პრაქტიკა მათთან ერთად Send them over to my cave გამეკეთებინა. მაგრამ კი, მეგობრდებოდი მათთან, მაგრამ ეს პრაქტიკა არ გამომდიოდა. ამომადგებოდნენ ხოლმე ჩემ კარავში ბოთლი ვისკით. მაგრამ რა თქმა უნდა, შემოუშვებდი ხოლმე, მაგრამ მხოლოდ მეგობრდებოდით. იქ წესია თუ ბოთლს გახსნი უნდა დაასრულო. კარგი და საინტერესო ღამეები იყო. გადავუხვიე მე. რას გიზიარებთ აქ არის რომ სიმბოლო შეწყვილების პრაქტიკის ფავო ამეწყვილა. ფავო არის სიმბოლო ბოდჰიჩიტასი, მანიფესტაცია ბოდჰისატვასი. როგორც ფორმა. ქანდრო არის გამოხატულება უკიდეგანო ღიაობის სივრცის და მისი თვითცნობელობის, როდესაც ფორმა და სივრცე ერთად ცეკვავენ. გაქვს ჭეშმარიტი სვაბავაკაია დჰარმატა. ჭეშმარიტი ცეკვა ფორმისა და სიცარიელის. და ეგ არის ბოდჰიჩიტა. აი ესე სიტყვებით მე გატარებთ, მიგითითებთ. შემიძლია გაგაგებინოთ ინტელექტუალურად. ფიქრები. ბოდჰიჩიტას იდეა შემიძლია გაჩვენოთ. და ამას ვაკეთებ. მოდი ცადოთ ბოდჰიჩიტას შეგრძნების აღწრა. ნინჯი. ნინ ჯი ტიბეტურად. გულის გახსნა. დიდი გულღიობა. მინდა წარმოიდგინოთ, მოახდინოთ ვიზუალიზაცია. წარმოიდგინეთ ან კნუტი, ან ლეკვი. თუ მოგწონთ ძაღლები, მაშინ ლეკვი, თუ გიყვართ კატები, მაშინ კნუტი. მე პოსუმს ვირჩევ ხოლმე, მაგრამ მაგას სხვა დროს მოგიყვებით. აი წარმოიდგინე, აი ხელში ხელის თვალები უკვე გახელილი აქვთ, მაგრამ ძალიან პატარები არიან. აი ხელში გიჭირავს ეს პატარა კნუტი და ის კრუტუნებს. თუ ლეკვს წარმოიდგენ, ის გლოკავს. ისეთი პატარები არიან, რომ ხელებში გეტევიან. თუ მშობელი ხარ და ბავშვი შეგიძლია, შენი ჩვილი გაიხსენე და წარმოიდგინო. აი, როდესაც ძალიან პატარები არიან, აი, როდესაც ძინავთ მშვიდად ღამე და ჯერ თინეიჯერები არ გამხდარან. მიიხუტე. მიიტანე ის სახესთან მიაიტანე ხელები. წარმოიდგინე, რომ ეს ლეკვე გილოკავს ცხვირს. კნუტი კიდე კრუტუნებს და თავს გადებს სახეზე. ლეკვე აკიცინებს კუდს. ან ბავშვი გიყურებს თვალებში და გიღიმის. ხელს თავის პატარა ხელს წევს და სახეზე გეხება. აი იგრძენი აი ეს ვიზუალიზაცია როგორ იწვევს შენი გულის დნობას. გეჭიროს შენი კნუტი, ლეკვი ან ბავშვი და აღწერე აი ეს გულის გაშლის, გახსნის, გადნობის შეგრძნება. და გაიაზრე.
that time is long. დრო ხანგრძლივია. Throughout the turnings of the universe, სამყაროების ცვალებადობის every დროს single being ყველა has არსება or will have been ყოფილა or will be ან იქნება your puppy, შენთვის, შენი კნუდი, შენი your კნუდი, baby. შენი შვილი. So let that feeling ასე რომ მიეცი ახლა ნება აი ამ გრძნობას, რომელიც აღგეძრა, გაიშალოს. and spread out გაიშალოს ირგვლივ, through time განავრცეს, and space. გახსენი და გაუშვი დროსა და სივრცეში Feeling of და მას love მიღმა. and being loved. აი ეს შეგრძნება, Don't hold it როდესაც in a narrow გიყვარს focus და towards უყვარ just ხარ. this baby, this puppy, ნუ this შეინარჩუნებ ძალიან ვიწროდ ფოკუსს, რომ მხოლოდ აი ეს კნუდი, ეს ლეკვე, ეს ბავშვი, არამედ გაშალე all the ყველა, bugs and the birds. ყველა არსებაზე, Yes, even ყველა the crazy ცხოველზე, politicians ყველა მწერზე, who were once your baby. პოლიტიკოსებზეც კი. Feel it. ყველანი ისინი შემდესხად შენი შვილები, ან შენი კნუდი, შენი ლეკვე ყოფილან, ან იქნებიან. იგრძენი აი ამ სიყვარულის გახსნა. Don't გარეთ. hide, don't scrunch down because some ნუ of them შებოჭავ, might be in a bad mood at the ნუ moment. დაზოგავ ამას. შეიძლება You don't ზოგიერთი stop მათგანი loving the ახლა toddler when it throws a shit fit. ცუდ ხასიათზეა, ან Which they ცუდად do. იქცევა. შენ ხო მაინც You might გიყვარს be შენი really შვილი, frustrated and როდესაც ის embarrassed by ტირის, your toddler's shit fit. როდესაც შვილი ტირის, ხო მაინც But გიყვარს. you don't stop loving it for that. შეიძლება ბავშვს გაუწყრა, When your kitten მაგრამ gets ის მაინც into your გიყვარს. knitting project ან როდესაც შენი პატარა and spreads კნუდი it all over the house ძაფებში and you get up გაეხვევა, in the morning to yarn გაიღვიძებ და every დაინახა, რომ which შენი way, საქსოვი, everywhere, up and ჩხირები down აქეთ the იქით აიგდენი, stairs. შენი საქსოვი ძაფით Yeah, that მორთულია happens. მთელი ოთახი. You don't stop loving it. ხომ არ წყვეთ მის სიყვარულს? When your puppy pees როდესაც on the შენი carpet, ლეკვი you clean it up. ხალიჩაზე You still მოშარდავს, love your puppy. მაინც გიყვარს შენი ლეკვი. Yeah. So yes, some sentient კი, beings are ზოგიერთი currently throwing shit fits ზოგიერთი in ცოცხალი Washington. არსება In ახლა Myanmar. საშინლად იქცევა, იქნება ეს ვაშინგტონში, იქნება ეს მიანმარში. Just like a little kid. Overtired, overstressed, don't მაგრამ know what როგორც the fuck პატარა they're doing. ბავშვები, ისინი they're having a დასტრესილები, დაღლილები არიან და როგორც ბავშვი რო stop გაჭიჭყდება ხოლმე, აი ესე You don't like იქცევიან. the tantrum. You don't შენ have to აირბა, love the შენ tantrum. არ უნდა დაეთანხმო, არ უნდა შეიყვარო ეს ტანტრომი, ეს ბავშვის One გაჭიჭყლება, having the მაგრამ tantrum, the one throwing the tantrum. მაგრამ როდესაც ესე It's იქცევა not the ბავშვი, tantrum, it's just something შენ passing მაინც that they're გიყვარს. doing. ის ბავშვი არ არის საშინელი, უბრალოდ მასში მოძრაობს ეს ენერგია, ეს გადის ეს პერიოდი. They are among all Buddhas of the four times, ყველა for the დროის moment ბუდებს arises of შორის enlightenment of each and every idiot like you and me. ყველა დროის ყველა ბუდებში, And the politicians. რომლებიც არიან ყველა დროის გრძნობითი არსებები, You don't stop loving. ამ გრძნობითი არსებების ცხოვრებაში დგება მომენტი, როდესაც ისინი ბუდები არიან. შენ არ წყვეთ მათ სიყვარულს. You may despair როდესაც over ისინი their ცუდად იქცევიან, behavior. კი შეიძლება არ დაეთანხმო, გაუწყრე, მაგრამ არ ცვლის შენ სიყვარულს მათ მიმართ. Consider this. Feel this. შეიგრძენი ეს. Shall we show your subconscious? Through ახლა symbols. მოდი, That შენს was to show your არაცნობიერს conscious ვაჩვენოთ. through imagination how it might feel. ახლა მე თქვენ
გაჩვენეთ, როგორი არის შეგრძნება ბოდჰიჩიტასი. ეს იყო პრაქტიკა იმისათვის, რომ აღწრათ ჭეშმარიტი ბოდჰიჩიტა. ეს მხოლოდ მეთოდია, რომ გავაღვიძოთ ის, რაც უკვე არის ჩვენი ბუნება. რომ განვავითაროთ, გავაღვიძოთ აი ეს შეგრძნება, ასეთი აღქმა, რომ შევძლოთ ყველა ცოცხალი არსების აღქმა. ისე რომ აღვიქვათ ყველა ცოცხალი არსება, როგორც ბუდა, რომლებსაც აქვთ თანდაყოლილი ბუდეს ბუნება, მიუხედავად იმისა, ახლა აცნობიერებენ თუ არა და როგორ იქცევიან ეს. ჩვენ რეს იგი ამისი სიმბოლოა. ახლა მე მინდა სიმბოლოთი მიგითითოთ ბოდჰიჩიტაზე. წარმოიდგინე გულის ჩაკრასთან ლოტოსი, რომელიც შეკრული არის, ლოტოსის კოკორი, რომელიც შეკრულია, იმიტომ რომ ბავშვობაში ოდესღაც გაწყენინეს და ჩაიკეტე, აღარ უხსნი გულს არავის. ამ ლოტოს აქვს 1000 ფურცელი. აი იმ შეგრძნებით, რომელსაც ცოტა ხნის წინ საუბრობდით, აი შეგრძნება აღძარით აი ამ გულგახსნილობის სიყვარულის და მაგ გრძნობით მორწყეთ ეს ლოტოსის კოკორი. ამ სიყვარულის შეგრძნებით, რომელიც არ არის მიჯაჭვული ერთ არსებაზე, მაგრამ ღია, უპირობოა, უკიდეგანოა. და როგორც კი რწყავ ამ ლოტოს, ის იშლება და მისი ფურცლები გადაიზრდება სინათლის სხივებში, რომლებიც იშლება შენი გულის ჩაკრიდან გარეთ და სხვა არსებების გულის ჩაკრას ეხებიან. როგორც კი ეს სინათლის სხივები სხვა არსების გულის ჩაკრას ეხებიან, აღძრავენ მასშიც აი ამ გულღიობის უკიდეგანო უპირობო სიყვარულის შეგრძნებას. და მათ გულის ჩაკრაშიც არსებული ჩაკეტილი ლოტოსის კოკორიც იშლება და იწყებს აყვავებას. მასაც გამოსდის 1000 ფურცელი და თითოეული ფურცლიდანაც გამოდის სინათლის სხივი და 1000 სინათლის სხივი თითოეული მათგან მის გულისაგან წუდება სხვა 1000 ცოცხალი არსების გულს. იქნება ეს დემონი, იქნება ეს თევზი, იქნება ეს მწერი თუ ადამიანი, ყველა არსებას. და ასე ეს 1000-ობით და 1000-ობით აყვავებული ლოტოსის ყვავილები გულის ჩაკრებში ასხივებენ 1000-ობით სინათლის სხივს. და ახლა ყველა გრძნობითი არსებების გულის ჩაკრაში გახსნილი ამ ლოტოსის გულში ჩანს მარცვალი შრი. ამ მარცვლის ირგვლივ არის მანტრა ომ მა ნი pad me hung. და როცა მანტრა ტრიალებს, შენ ამბობ წარმოთქვა ამ მანტრას და თან ხედავ ამ ვიზუალიზაციას, რომ ეს 1000-ობით ლოტოსიდან გამოსული სხივები ერთმანეთს ეხება. ზოგიერთი სინათლის სხივი შენსკენაც მოდის და შენი გულის ჩაკრას ეხება. როგორც შენ რწყავს სხვა არსებების გულში არსებულ ლოტოსის კოკორს, ისეც სხვებიც. და ასე გულის ჩაკრები ყველა გრძნობითი არსების სინათლის სხივით ერთმანეთთან დაკავშირებულია. Oh
until the whole universe მანამ სანამ მთელი is სამყარო so filled with არის rays of სწავსე light. სინათლის სხივებით. აი ამ გულის ჩაკრებიდან გამოსული სინათლის Pure სხივები light, so bright იმდენად რომ that ის the მხოლოდ objects, the beings სინათლეა, are barely visible. იმდენად ნათელი, რომ აი ეს Light upon ობიექტების light. სხეულები თითქმის light აღარ ჩანს, მხოლოდ სინათლე ჩანს. აი ეს სინათლე არის The luminosity by სამბოგაკაია, which the სიცხადე, ის seer სიცხადე, რომლითაც რიგბა მჭვრეტველი ხედავს sees by light the light of the საკუთარ universe. თავს. The very vitality which აი gives ის birth to the სიცოცხლის lucidity which უნარიანობა, creates phenomena. რომელიც All of არის სიცხადე და რომლის ცეკვისგანაც აღმოცენდება ეს ყველაფერი. ყველგან, Everything. ყველაფერი. Love is the light სიყვარული that ნათელი, connects all life, რომელიც აკავშირებს ყველა სიცოცხლეს. giving birth and mating, dying and doing it again, loving again and შვილის again გაჩენა, throughout შერწყმა, time and space. სიკვდილი, დროსა და You have სივრცეს, loved სივრცეს განგრძობითობაში და მიღმა თქვენ ყვარებიათ, სხვას ყვარები ხართ. Don't throw them away. და ყვარებიათ ყველა ცოცხალი არსება სამყაროში და ყველას ყვარები ხართ They თქვენ. are your parents, ისინი არიან თქვენი მშობლები your და თქვენი teachers, შვილები, მასწავლებლები და სტუდენტები, მოსწავლეები. bugs in your gut, შენს your friends მუცელში and your არსებული enemies turn მიკრობებიც upon კი, turn. შენი მეგობრები, Absolute შენი მტრები, friends. ეგენიც კი. Do not abandon ნუ მიატოვებ, ნუ კრავ ხელს. light which is beyond აი love, ამ which is სინათლეს, the very რომელიც life force of the universe არის which permits it to be more than სამყაროს just a big dead old სიცოცხლის nothing. უნარიანობა, რის გამოც სამყარო არის ცოცხალი, ყოფადი. აი ეს არის ბოდჰიჩიტა. To perceive it. რომ აღიქვა, Oh, dakas, powos. ყველა დაკები, Those of ფავოები, you who personify a young-ish character, შეგეძლიათ წარმოიდგინოთ ახალგაზრდა dance as form. მოცეკვავე, რომელიც ცეკვავს, როგორც სხეული, Shape, ფორმით, being, doing. აკეთებს არის, You need space to do this in. მაგრამ ცეკვა ეს So გჭირდება embrace the სივრცე, yin სადაც aspect of იცეკვა. your own nature. ამიტომ უნდა მიიღო შენი ორივე Give ასპექტი, yourself the ინ, openness and the space so that you dance სივრცე, freely in the sky, რომელშიც rather than ცეკვა being შეიძლება. constrained to a little tiny და არ დატოვო საკუთარი თავი შებოჭილად. Free it up. არამედ გაშალო, გაიხსნა. Sky dancing power. ცაზე მოცეკვავე ფაო, Form in emptiness and emptiness ფორმა as და form. სიცარიელე. Let the dance occur, სიცარიელე და for it ფორმა. always will და and ეცეკვა was მოხდეს. and would be. ისე როგორც ყოველთვის იყო, არის და იქნება. Bodhisitta. ბოდჰიჩიტა, See it. დაინახე. Perceive it in the dance of form as აღიქვე ის ფორმის ცეკვაც სიცარიელეში, the love of friendship, რომელიც სპუნებაც არის სიყვარული, მეგობრული, რომანტიკული, the love of parents and children, შობლის, შვილის სიყვარული, the love of partners, 1,000 colors of პარტნიორის it. სიყვარული. It is interconnectedness. ეს არის ურთიერთდამოკიდებულება, ეს არის ურთიერთქმედება, ურთიერთდამოკიდებულება ყველა მოვლენის, ყველა ფენომენის. შენც ხარ ფენომენი, ნაკრები,
და არაერთი. გვაქვს კითხვები? რამდენიმე. როდესაც საკუთარ თავს იდამად წარმოვიდგენთ, რომელიც მეწყვილესთან კავშირშია, რაზე უნდა მოვახდინოთ კონცენტრაცია? ორივეზე, სიცარიელეზეც და ბოდჰიჩიტასაც. სექსუალური კავშირის ეს ექსტაზი არის სიცოცხლის უნარიანობა. რა არის ყველაზე ძლიერი ინსტინქტი სამყაროში? ორი. ერთი შეწყვილების გამრავლების და მეორე საკუთარი თავის გადარჩენის ინსტინქტი. თავის გადარჩენის ინსტინქტს იზოლირებაში მოყავხართ მე პირველი. და თუ ჭირდება ამისათვის შენზე დადგომა, ვიზამ. ეს ინსტინქტი გაცალკევებთ. რა არის მაგაზე უფრო ძლიერი ინსტინქტი, რომ სხვების ხარჯზე გადაირჩინო თავი? მეორე ინსტინქტი არის შეწყვილების ზიარის ინსტინქტი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩოქელები გადაშენებულები იქნებოდნენ. მამრი ჩოქელი არასოდეს შეწყვილდებოდა მდედრთან, იმიტომ რომ მდედრი ჩოქელა ეს მწერი მას თავს აჭმევს შეწყვილების შემდეგ. გახსოვს შენი თინეიჯერული წლები, რამდენ რისკზე მიდიოდი, რომ ვიღაცის გული მოგეგო, ფანჯრიდან ძრებოდი, ან ფანჯარაში ძრებოდი. Hoping the jealous husband was both not going to come home and didn't have a gun. Კონდა რომ ეჭვიანი ქმარი არ დაბრუნდებოდა და თან იარაღი არ ექნებოდა. გაიხსენე, რამდენ რისკს ვიღებთ, რომელიც მიდის თვითგადარჩენის ინსტინქტის წინააღმდეგ აი ამ შეწყვილების გამო. ორგაზმი თვითონ არის მხოლოდ წამიერი გემო აი იმ ნეტარების, რომელიც არის სიცოცხლის უნარიანობა ბოდჰიჩიტა. შემდეგი კითხვა. რა ფერის არის შრი და ლოტოსის ფურცლები? ლოტოსის ფურცლები სინათლის არის გამჭვირვალე. ასევე შრი მარცვალი მის გულში. მარცვლები ირგვლივ ომ არის თეთრი, მა მწვანე. ნი როგორც მახსოვს ლურჯი, ფად წითელი. მე ყვითელი. And the hung is a very და dark hung blue. I think I'm remembering არის this right, but somebody მუქი look it up. ლურჯი. If მე you ასე will Google for მახსოვს, me, მაგრამ მოძებნეთ. Omani home images. You'll მოძებნეთ see a full color ომანი image of the ბადბე traditional ჰუმის colors. Oh, it's back სურათები there. Let's see if I და got ნახავთ, that მოიცე right. შეიძლება აქ მქონდეს შევხედო. That one has red on ამას the knee მიზე აქვს წითელი and blue on the pod. და ლურჯი ფაცე. Let's check it. მოდი ვნახოთ, ნაიანდო შეგიძლია მოძებნო I'll try. და ჩააგდო ან გაუზიარო სურათი ამ მანდრის ფერების. Padme hung images. Okay. I'm going to do it here too. მეც ვნახავ აი Since აქ. I'm old and get forgetful. იმიტომ რომ მე მოხუცი ვარ და მავიწყდება ბევრი. In the various colors? ბევრი დეტალები. Yes, color images. ფერები მომიცებდნენ. კი, ვიკიპედიაში არის ფერები. Oh, they're all over the place. Images. Here we go. Yeah, here we go. აი უამრავია. Okay, white, green, yellow, თეთრი, მწვანე, blue, ყვითელი, red, ლურჯი, and dark blue. წითელი და მუქი ლურჯი. Yeah, I think I had it.
ხო, ესე Now I ვთქვი. had the knee as a blue Არა, rather than ნი the მე pad as ვთქვი. blue. ლურჯად და არა ფად, Oh, yes, ლურჯად. and Lama Tasha has also shared a good shot. აი ლამა ტაშემაც ჩაგვიქთო აქ. კარგი სურათი. Let's see. ხედავთ? Not reflecting the light. გონი You see it? სინათლე არ ირეკლება და ჩანს. Next question. შემდეგი კითხვა. One moment here. Is there a purpose for this purposeful forgetting? We forget who we really are. Why? რატომ Is this a გვავიწყდება process, or is it completely ის ვინც ვართ? აქვს ამას რაიმე Stay tuned მისანი? for that chapter in Flight of the Garuda coming up soon. მოისმინე შემდეგი თავი გარუდას ფრენაში, მაგაზე How it ვისაუბრებ. happened. იმაზე თუ Remember, in Tibetan, როგორ there's no ხდება. actual word for why. ხო მithქვამს თქვენთვის რომ ტიბეტურში არ არის კითხვა რატომ For what არის reason did you go to town? როგორ. Not why is the sky არ შეიძლება blue? კითხო, იკითხო რატომ არის ცა ლურჯი? The sky's not essential. შეგიძლია It doesn't have კითხო reasons. სხვას რა მიზნით მიდიხარ ქალაქში, რა მიზნით მიდიხარ ქალაქში, მაგრამ კითხვა რატომ ენაში ტიბეტურში არ არის. Tibetan little children don't go through ტიბეტელი the პატარა process. ბავშვები არ გადიან აი They რატომ go through კითხვის a what ფაზაში. stage? ისინი კითხულობენ რას? What is this? რა არის ეს? რა არის ის? And a bit of a how do you do that? და ასევე როგორ აკეთებ ამას? Because it's not in the მაგრამ რატომ არ გადიან ისინი ამ ფაზას, იმიტომ რატომ ენაში არ არის? In the beginning, თავიდან Kuntuzangpo, კუნდუზანგბო, Kuntuzangmo, კუნდუზანგმო existing. Primordial Buddha. იყვნენ თავდაპირველი Beyond time and space. ბუდები დროსა და სივრცეს მიღმა. When the როდესაც light სინათლე symbol სიმბოლოებით საუბრობ, რა თქმა უნდა. of vitality, აი ამ სიცოცხლის of უნარიანების lucidity, და სიცხადის სინათლე strikes the crystal of awareness. ეხება It fragments ცნობელობის, into multiple შეცნობის rainbow-colored lights. კრისტალს, ის იყოფა ბევრ სხვადასხვა ფერად, Kuntuzangpo ცისარტყელის recognized ფერებად. himself, herself, კუნდუზანგბო და კუნდუზანგმო აღიქვავენ herself საკუთარ თავს, as როგორც the awareness, ცნობელობა, crystal of awareness, as the light როგორც of vitality, სინათლეს, როგორც as the სიცოცხლის space უნარიანობას, in which the როგორც rainbow-colored lights სივრცეს, occurred, რომელშიც გამოიშალა ეს ცისარტყელის ფერები და შესაბამისად არასოდეს გამოყოფილან primordial Buddha. საკუთარ ბუდას ბუნებას. Sentient beings, however, გრძნობითი არსებები კი had a little oops, შეცდომას უშვებენ. seeing the როდესაც pretty დაინახეს rainbow-colored lights. მათ ცისარტყელის ლამაზი ფერები, Oops. They thought they were outside of ეგონათ, themselves. რომ ის მათგან And so გარეთ like იყო a baby who და sees როგორც for the პატარა first ბავშვი, time rainbows რომელიც from your პირველად diamond ring on დაინახავს the ცისარტყელას ან or შენი the blanket ბრილიანტის ბეჭედიდან and reaches for the pretty ანარეკლ rainbows, ცისარ like a შუქის kitten ანარეკლს chasing a laser და pointer ხელს light. გაიწუდის ისევე როგორც კნუტი ლაზერის შუქს რომ დასდევს. It reaches out to აი ასე touch the rainbow, გაიწოდა taking an action. გაიწოდეს ხელი იმისკენ რომ ხელი მოეკიდათ This ცისარტყელის action creates a ანარეკლისათვის karma leading და to ამ a ქმედებამ proliferation of rainbows in multiple წარმოქმნა shapes, კარმა, რომელიც leading უფრო to a მეტ proliferation of ცისარტყელებს grabbing წარმოქმნის. and rejecting, ამას მოყვა some, რაღაცის განდევნა, leading to რაღაცისკენ more karma, leading წასვლა, to more შესაბამისად უფრო და proliferation of უფრო მეტი და მეტი perceptions, კარმის წარმოქმნა და მეტი leading და to მეტი more კარმის activities in წარმოქმნის regard to შედეგად those უფრო ბევრი და perceptions, ბევრი სხვადასხვა აღქმის leading აღმოცენება, to more უფრო და უფრო perceptions მეტი and აღმოცენება, so on აღქმის until right here
right now. აღქმის აღმოცენებას and all მოყვა that stuff. უფრო და უფრო მეტი და მეტი კარმომანამ სანამ აი ამ ყველაფრამდე. You think it's outside of you. შენ გონია ეს გარეთ So არის. you reach for it and muck Da. about with it. ხელს You იწვდი play with გინდა it, you რომ put it away, you dust it. You purchase it, გინდა რომ you get ხელში rid of დაიჭირო, it, you ყიდულობ, do stuff. ინახავ, გავიწყდება. never perfect, and სულ you're ჩართული always ხარ trying აი to ამ improve it. გარეთ, რაც გოგონია რომ შენს გარეთ არის საგნებთან ურთიერთობაში ან ფენომენებთან ურთიერთობაში. Please give an Შემდეგი. example of perceiving bodhicitta if we're of the Quit- yin type. თუ ვართ ინ ტიპის, როგორი იქნება ჩვენთვის ბოდჰიჩიტას აღქმა? Look at the beauty. შეხედე სილამაზეს. შეხედე შიშველი მამაკაცის სხეულის One that's to სილამაზეს. your taste. ისეთი მამაკაცის, რომელიც შენ გარეგნულად მოგწონს. Lying in a field of flowers რომელიც in the soft summer sunlight. წამოწოლილია of early morning. მინდორში. ყვავილებით სავსე The მინდორში songs თბილ of birds in the დილას. trees. See the beauty here? ჩიტები ხეებში. ხედავ აი ეგ სილამაზეს? You want to walk into that. აი როდესაც მაგას ხედავ, გინდა რომ And take off მაგისკენ your წახვიდე. clothes and roll in the Da. flowers and She- grasses with the naked man. და ამ ყვავილებიან მინდორში Enjoy and იგორაო. harmony. შეერწყა ჰარმონიაში შეხვიდე იმ მამაკაცთან. Feeling აი ეგ შეგრძნება of attraction to the dance of მიზიდულობის form. მოცეკვავე That ფორმის very dance of gen form is მიზიდულობის აი when ეს not თვითონ distorted ფორმის by hopes ცეკვა and fears. რომელიც არ არის შებოჭილი The შიშებით dance of Bodhisattva. და იმედით არის ბოდჰიჩიტას ცეკვა. The dance of awake awareness. It გამოღვიძებული holds ცნობელობის lucidity and creativity. ცეკვა, რომელიც Functioning გამოღვიძებულია, in its natural state of ცოცხალია თავისივე ბუნებრივ მდგომარეობაში. მოცეკვავე. Can you feel that? შეგიძლია შეიგრძნო ეგ. And so you are the sky და and ესე, the breeze შენ, that blows და through, შენ, cooling as the sun ხარ, as it warms ცა. in the day. სიცარიელე. And you აი ის embrace სასიამოვნო the song სიო, of the birds in the რომელიც trees and the უბერავს scent of ხის the ტოტებს flowers in the შორის, field. მდელოს ყვავილებს შორის და მოაქვს ეს As sky, შეგრძნება. the form you embrace. შენ Infinite open იღებ awareness loves. ფორმას, როგორც სივრცე, ცა მოიცავს The მას. bliss of the dance. და ეს არის ნეტარება აი ამ კავშირის ცეკვის. And your lover is. და შენი საყვარელი, შეყვარებული არის ბოდჰიჩიტა. And in union with your lover you are Da. both. კავშირში, როდესაც კავშირში ხართ, თქვენ ორივენი ხართ. ერთის მხრივ ღია, გახსნილი უკიდეგანო სიცარიელე და მეორეს მხრივ მოცეკვავე ფორმა. There is no separation. და მათ შორის გამოყოფა არ არის. Can you feel that? შეგიძლია იგრძნო ეგ. ეს Next. შემდეგ. Why is it so difficult რატომ to არის feel love towards oneself? რთული რომ ვიგრძნოთ სიყვარული საკუთარი თავის მიმართ? Culture. კულტურა. Conditioning კულტურული that you are not აღს და good enough. აი ეს წარმოდგენა რომ არ ხარ კარგი საკმარისად კარგი. როგორც გაგზარდეს, რაც გასწავლეს უფროსებმა სკოლაში მასწავლებელმა ძირთად იწყება ასე 5 წლის წელიწადს ეწყებათ ეს. ტიბეტელებს ტიბეტურ კულტურაში ასე არ არის როგორც დასავლეთში. ისინი პირველი 5 წლის განმავლობაში ბავშვებს საოცრად ათამამებენ და შემდეგ უშვებენ უკვე სკოლაში. სადაც ბავშვები ცხოვრობენ კიდეც.
we are always correcting our children ჩვენ so that they ყოველთვის will improve. ვუსწორებთ ჩვენ შვილებს აქციელს, რომ ისინი უფრო უკეთესები იყვნენ და შესაბამისად ისინი იჯერებენ, რომ არ არიან კარგები, საკმარისად კარგები არ არიან. რთულია ეს არ გააკეთო საკუთარ შვილთან. Put the salt in your hand and then sprinkle it in your soup, you're less likely to from that container to actually dump, you know, აი მაგალითად თუ ეტყვი თუ ეტყვი რომ აი მარილი ესე უნდა დაყაროთ, რომ ჩაი ძალიან ხშირ ხელის გულზე დაიყარე და შემდეგ მოაყარე საჭმელს, ვიდრე პირდაპირ ამოაპირქვავო სუპის თავზე. გინდა რომ ასე ვთქვათ ასწავლო მათ, რომ არ დაამლაშონ საჭმელი. მაგრამ აი ამ ცდელობაში ჩვენ ზედმეტად ხშირად ვუსწორებთ მათ საქციელს. და გვავიწყდება, რომ ჩვენც ასე გვექცეოდნენ, ჩვენც ასე გაგვს ერთეს და ჩამოგვეყალიბეს მთელი აი ეს წარმოდგენა, რომ არა ვარ საკმარისად კარგი. მე ვფიქრობ, ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. ეს ჩამოგეყალიბდა ბავშვობაში. რა შეგიძლია გააკეთო? აი ლაკოტას ტრადიციაში სულის დაბრუნების ძალიან შეიძლება ისინი ძალიან ეს მათი რიტუალი გეხმარება მოიშორო აი ის რაც შენი არ არის. თუ ნახავ შამანს ლაკოტას ტრადიციიდან, სადმე სიეტლთან ახლოს თუ ხარ, გასცე, რომელიც გონი სიეტლში ცხოვრობს. უბრალოდ უნდა მოძებნო შენ, სადაც ცხოვრობ და თუ იციან აი ეს სულის დაბრუნების რიტუალი გააკეთო. მაგრამ გახსოვდეს, რომ შენ არ ხარ ერთეული. შენ ხარ მთელი ეკოლოგია. რომც თუნდაც საკუთარი თავი რომც არ გიყვარდეს, სხვა არსებები მაინც, რომლებიც შენს მიკროორგანიზმებიც კი, რომელიც შენს სხეულში ცხოვრობენ, ისინი მაინც შეიყვარენ. არ ვიცი კარგად პასუხობ თუ არა შენ შეკითხვას. არ ვიცი, რატომ არის ამდენად ესეთი რთული, რომ გვიყვარდეს საკუთარი თავი. მაგრამ თუ ისწავლი ჯოგჩენს, იქამდე რომ მიაღწევ, რომ არ დაუჯერო ყველა შენ ფიქრს, მაშინ უბრალოდ შეგიძლია არ დაუჯერო, აი, როდესაც მიდიხარ ამ პერიოდში, რომ ახ იდიოტი ვარ, არ ვარ კარგი, ასასტიკი ვარ. უბრალოდ მიექცე ამასაც მიექცე, როგორ მოექცე, როგორც ფიქრს და როგორც და არ დაუჯერო საკუთარ ფიქრებს. შემდეგი. შეგვიძლია გავამარტივოთ ეს ვიზუალიზაცია ლოტოსის და მარცვლები მანტრა ზემოდან არ წარმოვიდგინოთ? არა. არ შეგეძლია. გჭირდებათ დეტალები. უბრალოდ შეიძლება ამას სახოვნად ვერ ხედავდეთ, თუ ახლები ხართ ვიზუალიზაციაში. არ უნდა იყოს ეს სრულყოფილი, დაიკიდეთ ეს სრულყოფილება და უბრალოდ გააკეთეთ რამდენადაც გამოგივათ. იმუშავებს, მაგრამ არ გაამარტივოთ. თავი რომ ხედავდე, კონდეს შეგრძნება, რომ ხედავ და ასე გჯეროდეს გწამდეს, არ ვსაუბრობ აქ ბრმა წმენაზე, არამედ წმენა, რომელიც მოყვება მცდელობას, როდესაც ბევრჯერ ცდი და დაინახავ, რომ ამ მცდელობას მოყვება გარკვეული შედეგი, გჯერა მისი ენდობი, ასე რომ სცადე გააკეთე შენი რამდენადაც შეგიძლია და ეგ უკვე კარგია. დამიჯერეთ. ამისთვის გჭირდება მასწავლებელი, რომ ვიღაცამ გითხრას
რომ შენ რასაც აკეთებ უკვე კარგია. არა და წინააღმდეგ შემთხვევაში სულ გინდა რომ გამოასწორო, გააუმჯობესო და რეალურად პრაქტიკას არ გააკეთებ, იმიტომ რომ სულ იფიქრებ, რომ არა, ჯერ კარგად არ ვაკეთებ პრაქტიკას. მე გეუბნები შიგნით. მე გეუბნები სიტყვით, სიტყვას გაძლევ, რომ შენ რასაც შენ, როდესაც შეძლების დაგვარად გააკეთებ, ეგ უკვე კარგია. ეგ უკვე კარგად გაკეთება. შეგიძლია გააკეთო. ეს ჩენრეზიკის პრაქტიკა გავს იგივეა, როგორც ნინგმას ტრადიციაში სამანტაბადრეს მიერ მიძღვნილი შესაძერის ხრუბელი ესეთი პრაქტიკა. კი, ძალიან გავს. მაგრამ ზუსტად იგივე არ არის. ყველაფერი უნიკალურია თავისთავად. ორი ფოთოლიც კი არ არის ზუსტად ერთი და იგივე. მაგრამ გვანან ერთმანეთს. შემდეგი. ეს გულის დნობის შეგრძნება შეიძლება მივუსადაგოთ სხვა იდამებს, მაგალითად ტარას. როგორ გააკეთებ? მომწერე და მე გიპასუხებ. ბოდჰისატვას ფიცის ყოველდღიური პრაქტიკა როგორ დაგვეხმარება? ბოდჰისატვას ფიცი არის ასე ვთქვათ ინსტრუქციები, მაგრამ ზოგიერთი ინსტრუქციები როგორ უნდა იცხოვრო, მაგრამ ზოგიერთი მათგანი კულტურულად უკვე რელევანტური აღარ არის. მაგალითად არის, რომ შრავაკებს არ უნდა დასცინო. იცნობ ასეც ვინმეს? ანუ შესაბამისად, ეგ ფიცი კულტურულად რელევანტური თქვენთვის არ არის. თავარია გაიგოთ არსი ამ ფიცის, ისევე როგორც 6 პარამიდა, რომელიც არის საოცარი ასე ვთქვათ ზოგადი წესები იმისათვის, თუ როგორ უნდა იაროთ დჰარმას გზაზე, რომ უნდა ივარჯიშოთ მოთმინებით, არ უნდა გინდოდეთ პირდაპირ რეზულტატის მიღება, უნდა აკეთოთ პრაქტიკა გულუხვობით, უნდა ივარჯიშოთ ბრძნულად. ფიცები, აღქმები არის მინიშნებები, თუ როგორ უნდა იაროთ დჰარმას გზაზე. ასევე ბოდჰისატვას ფიცები არის აი ასეთი მინიშნებები, თუ როგორ უნდა აღძრათ და მოახდინოთ ბოდჰიჩიტას მანიფესტირება ქმედებაში. მათი არსი უნდა გაიგოთ და არა სიტყვა სიტყვით. აი მაგალითად, როდესაც ფიცში ნათქვამია, რომ არ უნდა უთხრა უარი ვინმეს დახმარებას, რომელიც გთხოვს დახმარებას. აი მაგალითად, სახლის დალაგება, ბაღის გაწმენდა და თუ გთხოვა დახმარება, არ გაქვს უფლება, როგორც ბოდჰისატვამ, რომ მას უარი უთხრა. მაგრამ აქ არის დამატება, თუ შეგიძლია ამ დახმარების გაწევა. არ უნდა უთხრა უარი სიზარმაცის გამო. მაგრამ თუ მაგალითად არ შეგიძლია ფიზიკური პრობლემა გაქვს, არ ხარ ვალდებული, რომ ეს გააკეთო. აქ არის განსხვავება. ანუ თუ უარს იტყვით დახმარებაზე სიზარმაცის გამო, ეგ სხვა არის, ვიდრე როდესაც მაგალითად დავრდომილი ხარ და არ შეგიძლია ფიზიკურად დაეხმარო და აულაგოს სახლის სხვას. ანუ პირველი საკუთარ თავს კითხე, შემიძლია ხელმეწიფება კი? და შემდეგ გეცოდინება, უნდა დაეხმარო თუ არა. ანუ უნდა ხელგეწიფებოდეს დახმარება და სიზარმაცის გამო უარი არ უნდა უთხრა.
გასაგებია? This does not mean ეს you არ ნიშნავს, overextend რომ yourself უნდა შეაკლა თავი, or can't say no. ან არ შეგიძლია უარის თქმა. Establishing appropriate boundaries was მნიშვნელოვანია სხვა არის apparently დადგენა. not much of a problem in the მნიშვნელოვანია culture that originally put these out. იმ კულტურაში, სადაც ეს ფიცები აღმოცენდა, უარის თქმა არ იყო რთული. შესაძლებელი იყო სხვის დადგენა. იმიტომ რომ იქ უკვე ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ზღვარი იყო დადგენილი. მაგალითად, სხვა ღარიბ ადამიანს, რომელიც დაგპატიჟებს სადილზე, უარი არ უნდა უთხრა. მიუხედავად იმისა, თუ მის კასტაში არ ხარ. ასევე უარი არ უნდა თქვა, როდესაც რაიმე შემოგწირავენ და კონდეს იმედი, რომ უფრო უკეთესი რამ მოგცენ. მაგრამ თუ ხვდები, რომ ვიღაცა გაძლევს იმას, რაც ძალიან ჭირდება, თუნდაც საკუთარი მაგალითად გაძლევთ საკუთარი საჭმლის ფულს. აი მაშინაც კი არ შეგიძლია უარის თქმა, თუმცა შეიძლება ნაწილი გამოართვა. თუ იცი რომ ეს შვილი მშიერი დარჩება. უნდა გაიგოთ კონტექსტი აქ. იმ დროში, როდესაც ეს ფიცები აღმოცენდა, იყო კასტური სისტემა. ბრაჰმანი რომ წასულიყო სადმე დაბალი კასტის წარმომადგენელთან სადილზე, ეს იყო წარმოუდგენელი. მე ცოპემაში მოვაწყე პირველმა მოვაწყე სადილი, სადაც სხვადასხვა კასტის ბრაჰმანები და ადამიანები დავაპატიჟე პირველად. როდის იყო ეს ნიანდო? 2000 წელს? ახალი წელი იყო. არა, 2008 წელს იყო. მაშინ გამოვაცხე პიცა. თელ სოფელს უნდოდა მოსვლა. ასევე ბრაჰმანებსაც უნდოდათ მოსვლა, იმიტომ რომ ყველას გაგონილი ჰქონდა ეს ბითიური საჭმელი პიცა, მაგრამ არავის ჰქონდა გასინჯული. ერთ-ერთი მაღალი კასტის ბრაჰმანი პავანი, რომლის მეგობარი ვარც, ახლა ძალიან უნდოდა მოსვლა, მაგრამ ის მოცულმა მითხრა, მაგრამ დაბალი სხვა კასტის წარმომადგენლები რომ იქნებიან თქო? იცნებიან, მე უპასუხე, ნუ მაშინ ვერ გასინჯავთ პიცას თქო. და მოვიდნენ. არა მხოლოდ მიირთვეს პიცა, არამედ ისხდნენ კიდევაც. გვერდით სხვა დაბალი კასტის წარმომადგენლებთან. კარგი ფარტი გამოვიდა. მაშინ მე ერთ მხარეს, ერთ კედელზე დავკიდე განდის ფოტო და კატა დავკიდე ზემოდან და მეორე კედელზე დალაი ლამა და ამითაც ვცდილობდი მე სიმბოლურად გამომეხატა, რომ ამ ფარტიზე ყველა უნდა აღრეულიყო ერთმანეთში. ბრაჰმანებს მაშინ ეშინოდათ, რომ თუ ესეთ აესწრებოდნენ არეულ კასტებს შორის არეულ სადილს, სხვა ბრაჰმანები გაკიცხავდნენ. უნდა გაიგოთ კულტურული კონტექსტი ნებისმიერი ფიცის წესის. მაგრამ ბოდჰისატვას ფიცისათვის თქვენთვის მნიშვნელოვანია, რომ აი ეს წესები დაარღვიოთ. თუ თქვენ დაგპატიჟებს დაბალი ღარიბი, დაბალი კასტის წარმოადგენელი, უნდა წახვიდეთ. აი მაგალითად თუ ხარ ბერი თუ ხარ და საღამოს არ ჭამ, ვინაიანას ფიცის მიხედვით, მაინც თუ ბოდჰისატვას ფიცი გაქვს აღებული, უარი არ უნდა უთხრა. წახვალ და ოდნავ ცოტას შეჭამ, მიირთმა, მაგრამ უარს არ ეტყვი, ვინც გპატიჟებს. იმიტომ შენ არ იქნები, თუ ბერი ხარ, არ იქნები მიჩვეული ბევრის ჭამას, განსაკუთრებით საღამოს ჭამას. და ნელ-ნელა ხვდებით კონტექსტს აი ამ ფიცებისას. მე ფიცებს, ბოდჰისატვას ფიცებს ვერ წავიკითხავ აქ და ვერ გაგანთობთ, სანამ არ აიღებთ ამას. ეს საიდუმლოა.
მე შემიძლია ვისაუბრო მასზე აი ასე ზოგადად, მაგრამ ასე რომ გაგანდოთ, წაგიკითხოთ რა ფიცებია, ამის ეს არ შეიძლება. არის ესეთი ამბავი, რომ უნდა გინდოდეს ამ ფიცის აღება იმდენად, რომ აი კლდიდანაც კი გადახდე ამის გამო. ერთი ჩემი საყვარელი ბიძაშვილი, რომელიც ნახევრად იაპონელია და ნახევრად ებრაელი თუ მექსიკელი, სულ მერევა. ჩემი ოჯახი მოდებულია, ყველა კუთხიდან მოდის. ის საზღვაო ფლოტის მეზღვაურია და ერთხელაც გამიზიარა აი ამ საზღვაო ფლოტის მეზღვაურების წვრთნის შესახებ, რომელიც თავდება ტესტით მეზღვაურებისათვის. და ეს ტესტი ესეთია, გამოცდა ასეთია. თითოეულ მეზღვაურს უშვებენ ოთახში, სადაც ამ ოთახის შუაგულში არის ამოჭრილი ღრმული, უნდა შევიდეს, ჩაძვრეს აი ამ ამოჭრილ ღრმულში და დაეკიდოს თითებით. ეს ღრმული ამოთხრილი ღრმა არის, იმდენად რომ ისინი ფეხებს ვერ აადებენ ძირს. და ამ დროს ესმით ბრძანება გაუშვი ხელი. ისინი, ვინც ხელს ვერ გაუშვებენ და ჩავარდებიან, ამ ოთახში სრული სიბნელეა, არ ჩავარდებიან, ვერ აბარებენ გამოცდას. თუმცა ეს ღრმული ღრმა არ არის, სულ რაღაც 3 მეტრია, მაგრამ აქ შიშის მომენტია და იმაზეა, რომ შეუძლია თუ არა მეზღვაურს მიყვეს ბრძანებას და სჯერა თუ არა მეზღვაურს თავისი უფროსის ბრძანების. მაშინაც კი, როდესაც ვერ ხედავს სრულ სიბნელეში თუ რა მოყვება ამ ბრძანებას. ასევე არის ამ ფიცში. გავს ბოდჰისატვას ფიცი ამას, უნდა გინდოდეს. იმდენად უნდა გინდოდეს, რომ ხელი გაუშვა, როდესაც კიდე ხარ სიბნელეში. You will not succeed in keeping the 18 primary and 40 არ იქნები წარმატებული 18 მთავარი და 46 მეორადე ფიცის სრულყოფილად შენარჩუნებაში დაცვაში. მაგრამ რაც შეეცდები და რაც გააკეთებს ის, რომ გაიგო როგორ მუშაობენ ეს ფიცები. და შესაბამისად გექნება ინსტრუქცია, მითითებები თუ როგორ უნდა იმოქმედო ბოდჰიჩიტათი. მანამ, სანამ შენ რეალურად გახდები ბოდჰისატვა. ვინაია ბერებისა და მონაზვნების ფიცისაგან განსხვავებით, რომელიც ვინაიანეს ფიცი შეგიძლია რაღაც პერიოდით აიღო, ერთი დღითაც კი, მაგრამ ბოდჰისატვას ფიცს იღებ არა მხოლოდ ამ სიცოცხლეში, არამედ სიცოცხლიდან სიცოცხლემდე, ყველა შენ სიცოცხლეში. მოყვება ეს ფიცი. კი, რა თქმა უნდა, დაარღვევ ამ ფიცს და არის პრაქტიკები, რომ გამოასწორო ეს ფიცის დარღვევა. მაგრამ სრულად არ გატეხამ ფიცს. შეიძლება ოდნავ დაარღვია. სრული გატეხვა ფიცის. რომ გატეხო სრულად ფიცი, უნდა რამდენიმე პირობას აგმაყოფილებდა 4-ს. ეს არის, რომ პირველი გინდოდეს და გეგონოს, რომ კარგია ამ ფიცის დარღვევა, გატეხვა, გიხაროდეს, როცა დაარღვევ და გატეხ, გეგმავდე, რომ ისევ დაარღვიო და გატეხო ეს ფიცი. და ასევე გიხაროდე, ბოლო არის, როგორც მახსოვს, რომ გიხაროდეს, რომ დაარღვიე. ანუ ეს 4-ვე უნდა გქონდეს, რომ ფიცი გატეხო. მანამდე მხოლოდ ოდნავ არღვევ მას. მიაქციამ ამას ყურადღებას.
გახსოვდეთ, რომ აი ამ წესების დაცვაში, ფიცების დაცვაში თქვენ სრულყოფილი არ იქნებით. მაგრამ გაიზრდებით ამ ფიცებით. აი მაგალითად, გახსოვთ დედასოდეს მე თქვენთვის უყიდიათ ფეხსაცმელი, რომელიც ოდნავ დიდი იყო თავიდან, მაგრამ დრო გამოვიდა და დადგებოდეთ, რომ როცა ის ფეხსაცმელი უკვე თქვენი ზომის იყო. ანუ აი ასევე, როგორც დიდ ფეხსაცმელს ბავშვს უყიდი და ის მასში იზრდება, აი ასევე გაიზრდებით. აი ამ ფიცებით. თუ ეჭვობ, თუ ორჭოფობ, მაშინ ესე იგი არ არის დრო თქვენთვის, რომ ეს ფიცები მიიღოთ. აი გუშინ, როდესაც გადავხედე ამ ფიცებს და ვამზადებდი ამას, ამ სწავლებას, გავიაზრე, რომ ზოგიერთი ქალებისათვის დასავლეთში, დასავლური კულტურის გამო, თქვენ შეიძლება გქონდეთ შეგრძნება, რომ ყველას უნდა ასიამოვნოთ. მე ჩემს Facebook-ზე დავდე სტატია ამის შესახებ, თუ როგორ არიან კულტურულად აღზრდილები ზოგიერთ კულტურაში ქალები, რომ ყველას ასიამოვნონ. თუ თქვენ ასეთი ხართ, მაშინ შემოგვიერთდით, მაგრამ ნუ აიღებ ფიცს. ჯერ მოაგვარე ეგ პრობლემა, რომ არ შეგიძლია უარის თქმა, არ შეგიძლია ზღვის დადგენა. იმიტომ რომ თუ გახასიათებს აი ესეთი კულტურული აღზრდა, ეს ხელს შეგიშლის დარმის პრაქტიკაში და ბოდჰიჩიტას ფიცს გაუკუღურმართებულად გაიგებ და დაიცავ. წაიკითხე ეს სტატია ჩემ Facebook-ის გვერდზე და შემდეგ გადაწყვიტე. უბრალოდ მოკლე სტატია, მაგრამ კარგად გამოხატავს გარკვეულ პრობლემას, რომელიც ქალების სოციალიზაციაზე არის კულტურაში. კი, ყველას აქ ახასიათებს ეს ოდნავ, მაგრამ თუ ეს თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ყოველთვის ამაში იხლართებით, მაშინ ბოდჰისატვას ფიცი ამ ეტაპზე თქვენთვის შეიძლება კარგი არ იყოს. ჯერ გაასუფთავეთ აი ეს თქვენი მიდრეკილება, რომ ყველას ასიამოვნოთ, იქნება ეს ცალუნგით თუ ვაჯრასატვას პრაქტიკით და შემდეგ აიღეთ ბოდჰისატვას ფიცი. მეორე კითხვა გავს პირველს, როგორ გვეცოდინება, რომ მზად ვართ ამ ფიცის სასაღებად? როგორ ვიცოდეთ, რომ უნდა დაველოდეთ? თუ ორჭოფო, არ ხარ დარწმუნებული, რომ მზად ხარ? შეგიძლია დაელოდო და შემდეგ აიღო. არ არის აქ დიდი არაფერი. რინპოჩე უარს ამბობდა ბოდჰისატვას ფიცის გაცემაზე დასავლელებზე. იმიტომ ამბობდა უარს, რომ ისე როგორც ეს ფიცები არის როგორც არის ეს ფიცები ჩამოყალიბებული, რთულია მათი შენარჩუნება. თითქმის შეუძლებელია. და ამიტომ ის ერიდებოდა ამ ფიცების მიცემას. მაგრამ ლამა იეშემ ამიხსნა ასე, რომ ეს მხოლოდ მიმართულებაა. არ უნდა გაიგო სიტყვასიტყვით ეს ფიცები დაგეხმარება, რომ იცოდეს აით კენ წახვიდე როგორი მოქმედო. მაგრამ რა თქმა უნდა დაუშვებ შეცდომებ და არ ღვევ და შემდეგ გააკეთებ პრაქტიკას. არის სპეციალური რიტუალი პრაქტიკა, როდესაც ხელახლა იღებ ამ ფიცს. დაგეხმარება. თუ მიყვებით აი ამ მითითებებს, იმის იმედის გარეშე, რომ სრულყოფილად შეასრულებთ მათ, ისინი დაგეხმარებიან, რომ იყოთ გასხივოსნების გზაზე, მთელი თქვენი მომდევნო სიცოცხლეებში. ისინი დაგეხმარებათ, რომ არ
დაიბადოთ ქვედა სამ სფეროში, ჯოჯოხეთის, პრეტებისა და ცხოველების სფეროში. უნდა მქონდეს უკვე თავშესაფარი აღებული ფორმალურად, რომ ბოდჰისატვას ფიცი ავიღო. კი, უკეთესია, რომ გქონდეს უკვე აღებული თავშესაფარი. თუ ვერ შეძელი თავშესაფრის აღება, აქამდე, ანუ ორი მიზეზით შეიძლება ვერ შეძელი. ერთი, რომ ვერ მოხვდი ისე ჯგუფში, ისეთ მასწავლებელთან, მაგრამ ძალიან გინდა, თუ ამ მიზეზით ვერ აიღე აქამდე, მაშინ კი. მოდი აიღე და შემდეგში, როდესაც მივცემ თავშესაფარს მაშინ მიიღე. მაგრამ მეორე მიზეზი თუ ეჭვობ, იმიტომ არ აგიღია თავშესაფარი აქამდე რომ არ ხარ დარწმუნებული, მაშინ გირჩევ რომ არ აიღო. გასაგებია განსხვავება, ანუ თუ ვერ შეძელი, მოდი, მაგრამ თუ ეჭვი გეპარებოდა რომ თავშესაფარი უნდა აგეხო, მაშინ გირჩევ რომ არ აიღო ბოდჰისატვას ფიცი. ხოლო თუ ფიზიკურად ვერ შეძელი თავშესაფრის აღება, მაშინ აიღე ჩემთან ბოდჰისატვას ფიცი და შემდეგ, როდესაც გავმართავ მე თავშესაფრის აღების მიცემის ცერემონიას, მაშინ მიიღე თავშესაფარი. უბრუნდებით კითხვას, როდესაც გკითხა ერთმა სტუდენტმა, შეიძლება თუ არა აი ამ გულის დნობის შეგრძნება აღძრათ მაშინ, როდესაც მაგალითად ტარას პრაქტიკას ვაკეთებ და მანტრას ვმღერით. არა, თითოეულ სადანას და იდამს თავისი შეგრძნება აქვს. მაგალითად, თუმცა ყველა სადანაშია ეს ბოდჰიჩიტას აღწვა. აი მაგალითად, მაგრამ სხვადასხვანაირად ვთქვათ შეფერილობა აქვს. აი ტარაში შეგრძნება არის იმის, რომ ხელგეწიფება, კომპეტენტური ხარ. აი ეგ არის მთავარი შეგრძნება. ეგ შეგრძნება ხსნის, რომ შეგეძლოს გიყვარდეს ყველა გრძნობითი არსება, როგორც შენი შვილი, მაგრამ ოდნავ განსხვავებულია ეს აი ამ გულის დნობის შეგრძნებიდან. ვაჯრავარაჰი, ვაჯრა იოგინი. მაშინ ვაჯრა იოგინიში არის ასე ვთქვათ ზენიტი აი ამ მოტივაციის, მაგრამ ასევე ცოტა ველური. პურბა, ვაჯრაკილაია, საქვს შეგრძნება აი აქ, ახლა, როგორც არის. აი ესეთი შეგრძნება, რომ შესაბამისად, თითოეულ სადანას აქვს თავისი შეგრძნება, მაგრამ ყოველ სადანის წინ, სანამ დაიწყებ სადანის პრაქტიკა, შენ აღძრავ ბოდჰიჩიტას, ჯერ იღებ თავშესაფარს, შემდეგ აღძრავ ბოდჰიჩიტას. აი მანდ ბოდჰიჩიტას აღძვრაში არის აი ეს გულის დნობის შეგრძნება, რომელსაც ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ და თქვენი გრძენით. აი, როდესაც ლეკვი და კნუცევ საუბრობდი. მაგრამ თვითონ სადანას აქვს თავისი შეგრძნებები. შემდეგი, ვეგანობა არის ბოდჰისატვას ფიცის ნაწილი. არა, მაგრამ ეს ძალიან კარგია, რომ იყოთ ვეგანი ყველა სხვა ცოცხალი არსებების დაცვის გამო. კარგია, რომ არ დახოთ ცხოველები. თუმცა გამონაკლისებიც არის. ზოგიერთისათვის ზოგიერთისათვის ვეგანური დიეტა შეუძლებელია, მაგალითად თუ ვერ იღებს მათი ორგანიზმი B12 ვიტამინს ან აკლია სხვა ვიტამინები და ფიზიკურად არ შეუძლიათ. ეს ინდივიდუალური გადაწყვეტილებაა. მე პირადად ვცადე ვეგანურობა არა, მაგრამ ვეგეტარიანულობა და რაღაც პერიოდის შემდეგ ძალიან ავად გავხდი.
იმიტომ რომ B ვიტამინს ვერ იღებდა ჩემი ორგანიზმი და დამჭირდა ჩარევა. Or I go anemic. თორემ ანემია მივითარდება. Each person is different. შესაბამისად, ყველა ადამიანი განსხვავებულია, სხვადასხვა კონფიგურაცია აქვთ. Certain genetic გარკვეული types გენეტიკური find it easier to be vegan or vegetarian. გენეტიკური ასე ვთქვათ კონფიგურაციის ადამიანებისათვის ადვილია ვეგანობა ან ვეგეტარიანობა. ტიბეტურ კულტურაში ეს ძალიან რთული იყო. იმიტომ რომ მათ გეოგრაფიულად და ასევე ხორცი ძალიან მნიშვნელოვანი იყო. იქ მაგალითად ბოსტნეული რაღაც სეზონებზე საერთოდ არ იყო. ანუ ვეგანობა არ არის ბოდჰისატვას ფიცში. ეს ფიცი განსაკუთრებით მიმართულია სხვა ჰომო საპიენსებთან ადამიანებთან ურთიერთობაზე. შემდეგი Hang on a moment. Here we go. This one. Does taking the vows, in taking the vows, do you commit yourself to returning? ამ ფიცს როდესაც იღებ, ანუ ასევე იღებ ამბობ რომ დაბრუნდები როგორც ადამიანი. რატო გგონია რომ არ შეიძლება იყო დაბრუნდები ამ დედამიწაზე ადამიანად? არა, არ შეიძლება იყო ჰომო საპიენსი სადმე კოსმოსურ ხომალდზე. არა, აქ არ არის კონკრეტულად თუ რა სახეობა იქნები. რა დიეტას დაიცავ, როგორ ტანსაცმელს დაიცავ. ეს არის გულგახსნილობაზე. კი, რა თქმა უნდა, არის წესები და ბევრი ეს წესი მოდის კულტურიდან. და როგორ ხდება წესის შექმნა? ვიღაცამ შეცდომა დაუშვა და შემდეგ ეს შეცდომა გახადეს წესი, რომ სხვები დაეცვათ მსგავსი შეცდომისათვის. აი მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი წესი, რომელიც დამამახსოვრდა იყო, რომ ვინაიდან თუ ბერი მეორე სართულზე, ტაძრის მეორე სართულზე ცხოვრობს, არ აქვს უფლება, რომ დიდი ძალით უცებ დახტეს ამ იატაკს, ამ ლოგინზე, განსაკუთრებით თუ ლოგინს წვეტიანი ფეხები აქვს და და როდესაც ეს წესი გავიგე, ფიქრობდი, აი რა მოხდა ნეტა, რომ აი ეს წესი გახდა. ალბათ ვიღაც ბერი იყო, რომელიც ავიდა ზევით, ტაძრის ზევით თავის კელიაში და რო გადაწვა თავის ლოგინზე, ამ დროს ლოგინი ჩამოვარდა და შესაბამისად ალბათ აი ესეთი რაღაცა მოხდა და შესაბამისად ეს წესად გახდა. მაგრამ ზუსტად არ ვიცი, ეს ნამდვილად არის ვინაიანას წესებში, ასე გამიგია. მე არ ვიცი ვინაიანას წესები, იმიტომ რომ არ ამიღია, მე არ ვარ მონაზონი. ამაზე ასე მხოლოდ გამიგია. არ ვიცი, ნამდვილად მართალია თუ არა. ასე რომ ამ ფიცების უმეტესობა წესების წარმოიშვა როცა პრაქტიკოსები რაღაცას აკეთებდნენ, შეცდომას უშვებდნენ შესაბამისად, ისინი ეჭვქვეშ აყენებდნენ ან არ უღვევდნენ ამ ბოდჰიჩიტას ფიცის არს, შესაბამისად კონკრეტული წესები ჩნდებოდა. მაგრამ გახსოვდეთ, რომ ეს წესები არის კულტურული. ყოველთავარია რომ გესმოდეთ არსი, რაზე მიგითითებთ ეს ფიცი. შეხედეთ ამ ფიცს გასწვრივ და დაიჭირეთ მისი არსი. იქნებ ეს იმას ნიშნავს, როდესაც სამსახურში წახვალ, თუ თეთრკანიანი ხარ, უნდა წახვიდე და აფროამერიკელებთან დაჯდე. მაგალითად, არ ვიცი თქვენთან
სამსახურში არის თუ არა ისევ ესეთი სეგრეგაცია, მაგრამ ბევრ სკოლაში, საშუალო სკოლაში ასეა დღემდე ამერიკაში. აი მაგალითად ამ კოვიდის შედეგად ბევრი რასიზმი არის ჩინელების მიმართ. წადი და ჩინელ ბავშვებს ეთამაშე. ხედავ შენ კულტურაში ნახე რას ნიშნავს რა უნდა გააკეთო რომ არსებული სეგრეგაცია ადამიანებს შორის დაარღვიო და იყო გულგახსნილი ყველას მიმართ. They will be given after the ceremony. And then we will meet again on Monday at 11. როდესაც ბოდhიჩიტას ფიცს ბოდჰისატვას ბოდიში ფიცს აიღებთ, შემდეგ გვექნება აი ამ ფიცების განხილვა. თუ ვერ მოვასწრებთ სათითაოდ ყველა ფიცის განხილვას, ორშაბათსაც შევიკრიბებით, მინდა რომ ყველამ წაიკითხოთ ეს ფიცი, სუსტად გაიგოთ. ორშაბათს საღამოს ჩემი დროით 6 საათზე შევიკრიბებით და ეს ევროპელებისათვის ალბათ ძალიან ცუდი დროა, ღამე გიწევთ თქვენ. ამიტომ ესე გავაკეთოთ კვირას კითხვები დამისვათ ევროპელებმა და ორშაბათს ამერიკელებისათვის. მე აქ ნაციონალობას და წარმომავლობას არ გულისხმობ, ეს იმაზეა თუ ახლა სად იმყოფებით გეოგრაფიულად. ლოჯონგის პრაქტიკა გვეხმარება ბოდიჩიტა. არის კარგი მოსამზადებელი ბოდჰისატვას ფიცის ასახებად. გამახსენე რა არის ლოჯონგი? ვინც ეს კითხვა დამისვა, გამიმარტე. აღარ მახსოვს, თავიდან ამომივარდა. რა არის ეს ლოჯონგი? ლოჯონგის პრაქტიკა. უკვე მიხვდებით, როდის ვიღლები. მე 70 წელს გადავაბიჯე. გონების ტრენინგი ამბობს ვიკიპედია ლოჯონგში. გამახსენდა. გააჩნია ვინ გასწავლათ ლოჯონგი? It's one of the ones that can easily be misunderstood. ეს ისეთია, რომელიც შეიძლება არასწორად გაიღოთ. თავარია თუ მიიღეთ მასწავლებლისგან, რომელმაც არა მხოლოდ ზედაპირულად, არამედ არსი აგიხსნათ და არა სიტყვით, მაშინ კი კარგი მოსამზადებელია. ზოგიერთი პრაქტიკა უფრო ადვილია, რომ არასწორად გაიგოთ ვიდრე სხვები, მაგრამ considering the intricate creativity of all sentient beings. ჩვენი კრეატიულობის უსაზღვრო შემოქმედებით უნარიანობის გამო ჩვენ ხშირად ვახერხებთ უმარტივესი სწავლების არასწორად გაგებას. ამიტომაც გვყავს მასწავლებლები. დჰარმა სტუდენტი რომ იყო, უნდა გქონდეს ასევე იუმორის შეგრძნება. უნდა შეგეძლოს მოშვება. ბოდhიჩიტა არის მოშვება. როდესაც არ ებყაუჭები და არ უკირკიტებ ყველაფერს. შეგიძლია გულგახსნილი იყო. არ არის ჯოგჩენი ყველაზე სწრაფი გზა, რომ შეფარდებითი ბოდhიჩიტა განვავიცავროთ ეტაპობრივად, მაგრამ ჯოგჩენს არ აქვს ეტაპები. ეს კითხვა ოქსიმორონია. თუ თუ შეგიძლია ტრექტში ჯდომა, გაჩერება. და იქიდან ხედავ აღიქვამ
ცნობ, realize ახდენ რეალიზებას, the utter interconnectivity Რომ through time and space დროსა of და all სივრცეს phenomena. შორის და გასწრულ ყველა ფენომენი, ყველა გრძნობითი არსება ურთიერთ კავშირშია, ურთიერთ დამოკიდებულებაშია. That would be, მაშინ კი, but it's not step by step. მაგრამ ჯოგჩენი ნაბიჯ არ არის. Dzogchen just is. ჯოგჩენი უბრალოდ არის. Mahamudra, Dzogchen has მაჰამუდრა, ანუ ჩაგჩენი, კი მოიცავს საფეხურებს Dzogchen has ეტაპებს. preliminaries, ჯოგჩენს აქვს მოსამზადებელი პრაქტიკები, but no steps. მაგრამ არ აქვს ეტაპები. Next. შემდეგი, Can you speak a bit more about repairing? შეგიძლიათ ისაუბროთ, როგორ უნდა განვაახლოთ, Yes, there's a little prayer. You'll get into it. განვაახლოთ ჩვენი And ბოდჰისატვას you ფიცი. recite it if you think you've... არის ლოცვა, რომელსაც ასევე მოგცემთ, თუ And it fixes it. You do it in the თუ evenings. Most people who hold the დაარღვევთ, ან გექნებათ ამის do that little შეგრძნება, prayer most evenings, like 4 lines, რომ 6 აი lines. ოდნავ გადაუხვიეთ აი ამ ბოდჰისატვას ფიციდან, მაშინ საღამოს წაიკითხავთ ამ ლოცვას. Guidelines ბევრი ამას, ვისაც აღებული აქვს ეს ფიცი, ამ ლოცვას საღამოობით კითხულობს. დროთა განმავლობაში აი ეს ფიცი და ფიცში არსებული წესები თქვენთვის ძალიან ბუნებრივი გახდება. აღარ დაიწყებთ ფიქრს მაგას, ის თქვენი ცხოვრების წესი იქნება. მაგრამ, რა თქმა უნდა, შეცდომები ხდება ცხოვრებაში. under which და თუ ასე circumstances, მოხდება, you bent something. მაშინ შეიძლება ოდნავ გადაუხვიოთ ამ ფიციდან. ეს არ არის ფიცის გადახვა, მაგრამ ოდნავ გადახვევა. And you და say მაშინ to yourself, "Ooh, გაიაზრებ ამას, იტყვი რომ, ო, შეცდომა დავუშვი. შევეცდები, რომ აღარ გადავუხვიო ამ ფიციდან სხვა დროს მომავალში. და წარმოთქვა ამ ლოცვას, რომელსაც მოგცემთ ხვალ. მაგრამ თუ გგონია, რომ მართლა გატეხე ეს ფიცი, ან რამდენჯერმე და ეს ძალიან ძლიერია, მაშინ თავიდან უნდა აიღო ფიცი. ხელახლა შეგიძლია დადო, რომელიც ოდესაც დებ ამ ფიცს თავიდან, ის ასე ვთქვათ გამოასწორებს ამ წინა დარღვევებს. ჩვენ ვუშვებთ შეცდომებს. სამსარა თავისთავად არის ჩვენი შეცდომების შედეგი. ასე რომ თავს ნუ დაიშჩით ახლა, როდესაც ფიცს დაარღვევთ. გავდივართ ბოლოსკენ. რამდენი კითხვა გაქვს? რომელი Only one or two. ერთი ორი დამრჩა. კარგი, მაშინ ვუპასუხებ. So one question is, ერთი კითხვა არის, are there protections needed? გვჭირდება დაცვა აი ამ ფიცის აღების დროს, არის რამ პრაქტიკა დაცვის? არა. I mean, I'm not sure what you mean by that. ზუსტად ვერც ვიგებ რას ნიშნავს. ბოდჰიჩიტა არის სრული გულღიობა. ეს არის სიყვარულის და სიმამაცის გულღიობის ნაზავი და სივრცე, რომ მისი მანიფესტაცია მოხდეს, არაფერია იქ თავდასაცავი. Next. შემდეგი What happens when people don't take the book? რა ხდება, როდესაც I mean, is there ადამიანები არ იღებენ ბოდჰისატვას ფიცს? I don't know what. No, they simply don't progress as fast უბრალოდ ისე სწრაფად არ because they don't have this პროგრესირდებიან, ვითარდებიან და მიდიან გზაზე, ვიდრე სხვები. paths that do not არის require these. სხვა გზები, There are რომლებიც paths არ and lineages that do მოითხოვენ not contain these. These ბოდჰისატვას are ფიცს, ფიცს არიან მთელი რიგი სულიერი სწავლების ხაზები, რომელსაც არ აქვთ ეს ფიცი. ეს ფიცი არის მაჰაიანას გზაზე. For all I know, თუმცა არის სხვები, რომლებისათვის ეს არ არის, მაგალითად ჰინაიანა თერავა და ბუდიზმში არ არის ეს ფიცი. სხვა სულიერ ხაზებზე და
ტრადიციებზე ვერ გეტყვით. ვიცი რომ არის, მაგრამ მე ისინი არ So გამივლია. under these circumstances, nothing bad happens to you if you don't take them. ანუ ცუდი არაფერი ხდება თუ არ აიღებთ ამ ფიცს. This გარდა იმისა, რომ particular აი tool for speeding ეს up your advancement in აი the ეს Mahayana path ეს კონკრეტული მეთოდი, რომ თქვენი რომ დააჩქაროთ თქვენი პროგრესი მაჰაიანას გზაზე, არ იქნება თქვენთვის next. მეტი არაფერი. Last question is და ბოლო more of კითხვა. the are we there yet question. Have ბოლო you კითხვა არის, აი take the vows once you've taken them and you're როდესაც practicing them, აიღებ ფიცს და what sort of signs იცავ, are there to show that რა you're ნიშნები on the right უნდა path მოყვეს to ამას, რომ სწორ continue? რომ მოგცეს მითითება, რომ სწორ გზაზე ხარ? More people love you. უფრო მეტ ადამიანს ეყვარები. And you love them back. და შენც ეყვარებიან ისინი. The results of the gewa created by this Gewas- permeate your existence. ამ Shit still მეთოდით happens. დაგროვილი გევა შენს ირგვლივ ვრცელდება, Because after თუმცა all, we are უბედურებები a მაინც samsara. ხდება. ჩვენ სამსარაში ვართ და გრძნობითი არსებები ვართ. მაგრამ When there is love, როდესაც არის სიყვარული, the shit is more tolerable. აი ეს უბედურებები რაც ხდება, უფრო ადვილად გადასატანია. აი როგორც ნაიანდოსთან ერთად. Next, if we have one, or I think we're გვაქვს კიდევ თუ someone დავასრულეთ? else asking about saying just a few more words about fixing the vows when they're broken. კიდევ გვეკითხებიან აი ფიცის, როდესაც გავტეხავთ Vows refreshed. Are there any other მაგაზე როგორ უნდა don't even break the vows, you just bend them. როგორ უნდა Unless შევაკეთოთ, there ასე are the ვთქვათ. whole four ფიცს things ვერ that it გატეხავ takes to თუ actually არ აღმოყოფილებ break აი ამ 4 პირობას, Otherwise, რომელიც it's just გითხარით, bent. რომ გიხარიათ, To რომ break გატეხეთ You და have to გინდათ მომავალში believe it's a გატეხოთ good და ასე idea to შემდეგ. do that thing. თუ თქვენ გგონიათ, რომ ამ ფიცის გატეხვა კარგი იყო, recognize that it was გიხარიათ, breaking არიაზრებთ, the რომ ეს და გინდათ, რომ Rejoice მომავალშიც in having გაიმეორეთ, done it. ეს არის Want to do გატეხვა. it more and decide და to do გინდათ, it რომ more. All of კიდევ this გაიმეოროთ. is ანუ აი ეს right 4 along those lines. დაახლოებით ესეთი პირობებია. თუ really ამ kinda 4 hard to პირობას break. აკმაყოფილებ, მაშინ კი ტეხავ ფიცს, მაგრამ Then, თუ yeah, არა, you're gonna bend 'em მაშინ all the უბრალოდ time. გადაიხრები ამ ფიციდან You say a აქეთ little იქით, prayer and it ოდნავ unbends 'em. გადაუხო ამ Start გზიდან, over. მაგრამ თუ These are not for გადაუხოთ trying to be perfect with. წარმოთქვამთ ლოცვას და გამოასწორებთ. ნუ ეცდებით These იყოთ are a სრულყოფილი ამ learning ფიცების დაცვაში. experience. By აქ intending to მთავარია, break them. რომ გქონდეთ სურვილი, რომ შეინარჩუნოთ ეს ფიცი. When you don't going და oops და როდესაც and დაგემართებათ fixing it. ისე რომ გადაუხვევთ, It just მაშინ შეგამოასწოროთ. And they change you. ეს წესები When I took გცვლიან. in a grass hut on the side of a hill in Nepal. Completely changed my life. როდესაც მე ავიღე ეს ფიცი ნეპალში, Energy of that. მან სამუდამოდ I will შემცვალა. vouch that there is a great deal of energy. ძალიან დიდი ენერგეტიკული ცვლილება ხდება თქვენში ამ ფიცის We're all აღების afraid of making a შედეგად. mistake. კი თქვენ ყველას გეშინიათ, Real რომ შეცდომას დაუშვებთ, მაგრამ გახსოვდეთ, შეცდომებს დაუშვებთ, იქნება შეცდომები. all the მე time. ძალიან ხშირად ვუშვებ შეცდომებს. That's fine when you make a არა უშავს, mistake. როდესაც დაუშვებთ შეცდომას, Say, oops. იტყვი, ვაი, I შემეშალა. have posted in large letters in my kitchen. სამზარეულოში ასეთი პლაკატი მაქვს. Ups, Not, ანუ oh my ვაი. God, how terrible, I ანუ made ის this კი არა, mistake, I'm bad, ვაი მე oh, ღმერთო რა oh, ცუდი person ვარ, must ასასტიკი be- ვარ, Yeah, ესეთი don't do that. არა, ნუ იზავთ ამას.
უბრალოდ თქვით, ვაი, შეცდომა მომივიდა და გამოასწორეთ. See how you made that mistake. შეხედეთ, გაარკვიეთ, გაიგეთ, რატომ დაუშვით ეს შეცდომა და შეეცადეთ, რომ მეორედ აღარ დაუშვათ. So you won't make აი, that mistake მაგალითად, again. მარილი ჩაყარე საშაქრეში და ამით ჩემ პარტნიორს საჭმლის კეთებაში ხელი შეუშალე, მაშინ შემდეგში დააწერ, რომელია საშაქრე, რომელია სამარილი, რომ იგივე შეცდომა არ დაუშვა. I was really pissed off. ხანდახან გაბრაზ I'm going to do the little prayer and fix it. ხანდახან არის რომ გაბრაზდებია, ფიცებში არის რომ არ უნდა გაბრაზდე ცოცხალ გრძნობით არსებაზე. აი ხლა გუშინ გაბრაზებული ვიყავი. და შეცდომა დაუშვი, რა მოყვა ამას? წარმოვთქვი ლოცვა, გავიაზრე ჩემი შეცდომა. No, I'm not გამორჩა. stick to beat yourself over. მე არ გაძლევთ ახლა ჯოხს, რომელსაც საკუთარი თავი უნდა ცემოთ. Finding your own stick. ვიცი, დარწმუნებული ვარ, გაქვთ ასეთი რაღაცები, თავს ითრგუნავთ. ეს არ არის თავის დათრგუნვის ფიცები. ეს უბრალოდ არის მიმართულება, როგორ იაროთ. These help you condition yourself ეს დაგეხმარებათ, რომ იყოთ into the წინასწარ becoming you're always becoming. იყოთ მიმართული იმისაკენ, რომ გახდე გმირი, Of a great-hearted გულღიობის გულადი გმირი. ბოდჰისატვა. So join me in if ასე you რომ will, შემომიერთი ხვალე and we shall dance the hero's dance tomorrow. და ვიცეკვებთ გმირების ცეკვას ხვალ ერთად. May all beings be happy. და ყველა არსება იყოს ბედნიერი. May all beings be free. და ყველა არსება იყოს თავისუფალი. We are complete. დავასრულე.